ვაგრძელებთ ვიდეოს ჩაწერას და ახლა მინდა გითხრათ, არ ვიცი იცით თუ არა, აი ამ საოცარ კონკრეტულ ამაში კი არა ნებისმიერ ბედის მატრიცაში ჩანს წლის ენერგიები. ამ ადამიანს ახლა ვის ბედის მატრიცასაც უყურებთ, ენერგიები აქვს წლის 10, 6, 16. და მინდა მხოლოდ პოზიტიური უთხრა. და რატო ამ ადამიანს კონკრეტულად მხოლოდ პოზიტიური ენერგიები? იმიტომ რომ ხედავ რომ ძალიან კარგად ამუშავებს და აღარ სჭირდება ცუდი ენერგიების თქმა, რომ რაღაცნაირად არ წავიდეს, არ დაპროგრამდეს, არ გადაიწიოს, ამის საშიშროებას ვერ ვხედავ, იქიდან გამომდინარე რომ ვიცნობ ამ ადამიანს და მე მივაწვდი მას მხოლოდ პოზიტიურს, იმიტომ რომ მხოლოდ ამაზე ორიენტირდეს და მაქსიმალური კარგი წელი ქონდეს, ნაყოფიერი და შედეგიანი. მაშას მინდა გითხრა, რომ ძალიან იღბლიანი წელი გაქვს. ეს ერთი წელი. ეს იმას არნიშნავს, რომ არ განმეორდება. შემდეგი ესეთი პერიოდი გექნება, რომ იცოდე 43-დან 44 წლის ასაკში და მე კიდე იქით შემდეგ ჩანს ესეთი წლები, მაგრამ აღარ დავკონკრეტდები. ეს არის დიდი იღბლიანობის წელი. შეიძლება იპოვო რაღაც მნიშვნელოვანი. მოიგო, ოღონდ კაზინოს არ უწევ რეკომენდაციას, ლატარიის ბილეთი კი ბატონო. გამართლებები, იღბალი, ფორტუნა, ყველაფერი შენია. ამ ყველაფრის გასაღები არის შენი პოზიტივი, კარგი განწყობა, იმედიანად ყოფნა, რაც უფრო მეტი ხალისი გექნება, მეტი ხალისით შემოგრიალდება შენს ცხოვრებაში წარმატებები, სასწაულები, სიურპრიზები, საჩუქრები, რაც უფრო მეტად ომახიანი იქნები, კარგად განწყობილი იქნები, მეტ კარგ წუთებს, წამებს, დღეებს, თვეებს მოიზიდა. არაჩვეულებრივი წელი გაქვს. მეორე ენერგია, რაც არის 6-იანი, მინდა გითხრა, რომ ეს არის სიყვარულის ენერგია. ეს თემა გააქტიურებული იქნება შენთან ამ წელიწადს და ვიცი რომ გააქტიურებულია. და ეხლა მე გეტყვი ჯადოსნურ გასაღებს მოგცემ უბრალოდ და გეტყვი ინფორმაციას როგორ უნდა წამოსწიო, დაალაგო, გაამარტივო, განათო, მიიზიდო, დაალაგო ეს ურთიერთობები. წელს. მიუხედავად იმისა, რომ სიყვარულის ენერგია უნდა შემოატრიალო ყურადღების ცენტრი და მიმართო საკუთარი თავისკენ. საკუთარი გარეგნობა, ჯანმრთელობა, ინტერესები. ეს არ ნიშნავს ეგოცენტრულობა, ეს არა. აი შენ თავს რომ მიხედავ, მოიწესრიგებ, შეიყვარებ, მოეფერები, გაუკეთებ, გამოაჯანსაღებ. აი მერე გაიზრდება ენერგია საპირისპიროს ქესთან დაკავშირებით. ასევე ეს არის დიპლომატიის, ურთიერთობების, მოლაპარაკების, ამ ყველაფერში დიდი იღბალი გექნება, ჯანმრთელობის და ფინანსური წარმატებისკენ ხელისშეწყობი იქნება ის, რაც გითხარი. ანუ, კიდევ ერთხელ გამეორდები. გალამაზება, ზრუნვა, მიხედვა, მოვლა, ინტერესების დაკმაყოფილება პირველი, მოლაპარაკებები, შემდეგ სხვების დახმარება, სხვებისთვის გალამაზება, ანუ რაც შენ თავს გაუკეთებ იმის მერე სხვებთან პროექცია და ეს მოგიტანს არათუ პირადი ცხოვრების დალაგებას, ფინანსებს და ჯანმრთელობას. იმიტომ რომ ეს ენერგიები შენთან ზის ესე. და მესამე მე ვახსენე 16 და პირველ ნაწილში ასევე ვახსენე შენი რესურსი დაბადების, რომელიც არის ასევე 16 და ამ რესურსს ბოლომდე გამოიყენებ. მე უკვე ვხედავ, რომ იშორებ, ადვილად იშორებ იმას, რაც შენი ხელი შემშლელია, ხარ ღმერთისადმი მინდობელი, რომ დაერაც ცუდია თუ წასაღებია წაიღოს და ეს მე არ მithქვამ შენთვის შენგან წამოვიდა ეს და ეს არის ძალიან დიდი ასე ვთქვათ, ენერგეტიკული ნახტომი შენი პირადული ზრდის და უკვე ჩანს ამის წინაპირობა, რომ შენ სამყარო ჩამოგაშორებს ნაგავს, ნეგატივს, არასაჭიროს, არასასურველს და ის ადგილები, საიდანაც გავა ეს ყველაფერი, შემოვა საჭიროთი, დადებითი
და სრულყოფილებისათვის, შენი სრულყოფილებისათვის საჭირო ენერგიები, ნივთები თუ ადამიანები. აი ესეთი წელიწადი გექნება წელს, საკმაოდ კარგი. საკმაოდ კარგი, გისურვებ წარმატებებს. ხო, 28-39 წლის ასაკშიც გექნება 43-44 წლამდე ესეთი სასწაული წელი. ძალიან კარგია. და ვაგრძელებთ შემდეგ ვიდეოში შემდეგ ინფორმაციას. ხოლო თქვენ გელოდებით ბედის მატრიცის სასწავლო კურსს.